აბარა ჩვენი რადიო დუეტი ყოველთვის საინტერესო მოსმენია რომ მადლობა რომ გვისმენთ მადლობა რომ გვიყურებთ ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას გვესტომრა უსაყვალესი ნინო ძოწენიძე გიორგი მეფისაშვილი მოგესალმებით საღამომშვიდობის როგორია წინა საახალწო განწყობა საღამომშვიდობის მოგესალმებით მივესალმებით თქვენს მსმენელს შენიერი რა ვიცი მე ვიტყოდი შენიერი ესეთი წინათგრძნობა არის საახალწო და ნახოთ როგორი როგორ წელი იქნება გიყვართ ხალხ ნუ აი არის თუ არა თქვენთვის აი ახალი წელი ერთ-ერთი ესეთი გამორჩეული დღესასწაული რომელიც ყველაზე ძალიან გიყვართ ყველაზე მეტად გიყვარს, ყველაზე მეტად, იმიტომ რომ ყველაზე ბედნიერი. მე მაგალითად ჩემი დაბადების დღე უფრო მიყვარს და მე მეყვარს სხვა დანარჩენი დღესასწაულები. იცი რა, ახალი წელი არის თვითონ რაღაცა ჯადოსნური ამბავია, იმიტომ რომ როგორც კი, როგორი განწყობიდაც შეხვდები, ანუ ისეთი წელი გექნება, მე ესე მგონია. ანუ ჯერა, როგორც შეხვდებიო ისე განწყობა. განწყობის თეორიის ზოგადად ყველაფერში მჯერა, ყველა დროს მჯერა და რა ვიცი, სულ მჯერა, იმიტომ განწყობაც დაბადების დღე შეობა, ახალი წელი, მე მგონი რომ სულ გრო. კარგი, რაიმე ტრადიცია ხომ არ გაქვთ ახალ წელთან დაკავშირებით? ტრადიცია მე ისეთი არაფერი. ეს არის ჩემი ტრადიცია, რომ შევხვდე ძალიან კარგი განწყობით. კარგი, როგორ ემზადები ხოლმე საახალწოდ? ეხლა მითხარი ნაძვის ხე მორთე თუ არა, საახალწო სუფრაზე შენ ზრუნავ თუ არა, ბაზარში შენ დადიხარ თუ არა და ასე შემდეგ. არა, არა. საახალწო ნაძვის ხე მე მორთი არა, მე ავაწყვე და გიგა მორთო. აჰა. ესე გაქვთ გადანაწილებული? ესე, იმიტომ რომ გიგა რაღაცან უფრო უფრო ესთეტია, უფრო რაღაც სილამაზის სახმა სხვანაირად იცის და მე ესე ვთქვათ, ავაწყვე ისე ღერძი რაც მნიშვნელოვანია და მე უკვე გიგა ესე ვთქვათ, მიყვანა ბოლოს. კარგი, ყოველ ახალ წელს ახალი ნაძვის ხე გაქვთ, ახალი სათამაშო გაქვთ თუ როგორ ხდება ხოლმე ეს ყველაფერი? არა, ნაძვის ხე გვაქვს, ეხლა სხვათაშორისი ჯერ არ გამოგვიცვლია, მაგრამ ძალიან ლამაზი ნაძვის ხე გვაქვს, უკვე 3 წელია და რაღაც ვერველებით, იმიტომ რომ ლამაზია რა, დათოვლილია, რაღაც დიდია და რო ეწყობა, ის ძალიან ლამაზია. ხო და აი ამბობე რომ ახალ წელს ერთი სათამაშო მაინც უნდა იყოს. ახალიო წარმოდგენილიო და შენ თუ ითვალისწინებ კი ყოველთვის გვაქვს ეხა ჯერ არ მიყითია მაგრამ ვერ მოახერხებდი იმიტომ რომ სოსაცობია აი მე აი არ ვიცი აქაც მოსახწევა ძალიან დიდი დრო გამოვიარეთ და რა ვიცი ქუჩაში ვარ ფაქტობრივად 2 საათია გიორგი შენ შემთხვევაში ჩემ შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ ახალი წლის სუფრის დაგემოვნება. დალევა. და დალევა. დალევა. ვიყვარს ამ დალევა, ხო? არც ნაძვის ხის მოწყობა და არაფერი. სხვათაშორის შარშან ეს სიმღერა ვიმღერეთ ჩვენ მოეთანზე და მე აღმოჩნდა რომ გიორგი იყო საკმაოდ კარგად დასვამი. მე არ მახსოვს. არაფერი არ ეთყობოდა. და მახსოვს როგორ მივედი ან როგორ ვიმღერე. არ გახსოვს არაფერი, ხო? და ნინოს ახსოვს. და არაფერი არ ეთყობოდა. რაც თავარია სცენაზე იდგა ისე მაგარია ხან და ხან ესე ცოტა თუ გადაკრა, უფრო რაღაც ხერიცი ცოტა აღარ გამოუვიდა მე ცოტა აღარ სხვათაშორის ერთხელ დამემართა ეს მე ვიყავი წამყვანი ერთ-ერთ ხორიზების და იმდენი დავლიე ნინო რომ მაგიდებ შორის იმდენი გადავკოტრიალდი გადმოვკოტრიალდი თავი დავარტყი ფეხი დავარტყი მიკროფონი სადღაც გადავარდა და იძლის ამოვიხედე ზევი და ესე ხალხი დამყურებდა ზევი და მოგე ძალიან სასწაულია იყო მაგ დროს სასაცილოა დილის გათენება ყველაზე კარგი როცა აი რა გახსენდება ცალთვალს რო ახერხე. ცოტა რო არ გინდა რომ გაიხსენო. აი ერთი მეგობარი ვეჭველი რო ხავს, რომელიც გეუბნება რომ რაღაცა. კი, აუ, რა ცუდია და ეგ მეგობარი არ არის, სწორი არასოდეს, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, არავის არ უნდა აი მეორე დღეს მე არ ვიცი. იცი რატო არ უნდა გაახსენო, იმიტომ რომ შეიძლება ხვალ შენ იყო მსგავს მეგობარებში. კი, რატომაც არა, ხან და ხან გვინდა ის პატარა პატარა რომ გადაკარა. თან თუ დახლილი ხარ და ცოტა გამენათევი ხო საერთოდ ძალიან მალე გეკიდება ეს სასმელი და აი ბანში. ჩემ შემთხვევაში მე ხო სუდიეტაზე ვარ დალევამდე. დალევის მერე ხსნილია. ხო და ეგ არის კი. მაგრამ ზოგჯერ კარგია. ესე იგი, кейპს ვერ ახერხებთ ფაქტობრივად 31-ში, ხო? თუ მაინც ვახერხებთ. გვაქვს დაგეგმილი უკვე 31-ში. არა, მე кейპს ვერა, იმიტომ რომ ყოველ პრინციპში არ მახსენდება ახალი წელი, როცა სახლში ვარ, იმიტომ რომ სუ ქუჩაში ხვდები, სუ კონცერტებია და ეხა წელსაც რაღაცები არის, მაგრამ საგუძია აი ცი რა, ესე არ ვიცი კონკრეტულად, იმიტომ რომ ცოტა არეული რაღაცნაირი ის იყო, ერთი სამ ადგილას მოყფილიყავ, მე აღმოჩნდა რომ აღარ გამოვიდა, ნუ ბევრი ისეთი შემთხვევა მოხდა, რაც არ მომეწონა, მაგრამ რას ვიზავთ, არაუშავს. Ну, ჩემს Babylon Music Hall-ში ვარ, რაც თავარი, იმიტომ ეს ჩემს სტაბილური სამსახურია და დანარჩენი ჯერ ესეთი კონკრეტული არაფერი არ ვიცი. გიორგი, შენ შემთხვევაში რა ხდება? K-pop აგემოვნებდა? კიდევ ხარ სანმე? ყველაფერს ვასწრებ აბსოლუტურად. გორში. გიორგი გორშია, კი. აჰა, გორში შეხვდები, ესე კი ახალ 2023 წელს. ეს ქუთაისელი კაცი, მღერეს. ნინო, ეხლა რა მაინტერესებს, იცი სანამ ამ ახალ სიმღერაზე ვისაუბრებდეთ, ნუ ექსკლუზივი სახით ეს ახალწო სიმღერა დღეიდან უკვე დაპრემიერდება ჩვენს ეთერში და ჩვენი მეგობრები
ვინც ახლა გვიყურებს, ვინც ახლა გვისმენს, მოისმენენ ისე ამოვნებენ და წინას ახალზო განწყობა შეიქმნიან. მე ვიცი რომ ნინო ძოწენძეს და აჩიკო მეფარიძეს ძალიან საინტერესო პროექტია. არამატო ჩვენ მე აი ეს არის აჩიკოს იდეა, აჩიკოს ეს პროექტია, ვართ ძალიან ესე ვთქვათ შეხმატყვილებული კარგი სამი გოგო და ყავს გოგონების ბენდის კარლეტი, ბაკო ალანია არის მომღერალი, მაგდა ვასაძე არაჩვეულებრივი გოგონები სადაც რად მღერიან და ბიჭი ყავს კიდე ტაჰა რეპერი რომელიც აი თავის რაღაცა underground ამბავში და ეს MC რაღაცები რომ მიდის ხოლმე ბავშვობაში მიყვარდა ეხა აღარ უსმენ პრინციპში აი ეს იქ არის ყველაზე პოპულარული ეს ჩვენი ტაჰა და ამიტომ რაღაცა ესეთი მაგარი პროექტი დავდეთ და ნახოთ რამდენად მოეწონება მაყურებელს ამ პროექტში რამდენი სიმღერა იქნება წარმოთქმული ამ პროექტში არის სოფლიო ჰიტები რაც პრინციპში ყველას და აი ყველა თაობის ხო ყველას უყვარს და ბევრი სიმღერაა ერთად რა ეს მოკლე რაღაცა კოლაჟული ამბავია და ცოტა პოპურის სახე აქვს უფრო რა და ენერგიული ისეთი მხიარული ძალიან კარგი შოუ გამოვა მე მგონი ძალიან კარგი რაც თავარი აჩიკო ამ ყველაფრის იდეის ავტორი და აჩიკო თავისი ენერგიებით თავისი მოკეთ ყველაფრით პოზიტივით რაღაცა არ ვიცი ნახოთ რა იქნება რა მე და ეს პროექტი ანუ ფაქტიურად ჩაეშვება ქართულ შოუ ბიზნესში 2023 წლიდან ხო ესე გამოდის კი გუშინ ეს გუშინ გაპრემიერდა ეს გუშინ დაიდო პრომო და უკვე დავიწყეთ და ნახოთ როგორ პრომო და პრემიერ და ახლა უკვე არ დაიდარდოს ეს თერში ექსკლუზივის სახით გაჟღერდა ხო და ძალიან მაგარია როგორ რაც თავარია მხიარულია და ცეკვის ხასიათზე მოგიყვანს ესე ვთქვა და ნუ რა ვიცი ძალიან კარგი პროექტია იცი რა არის ერ სჭირდება მხიარული რაღაცა ხო ითუმეტეს ეხა ამ სიტუაციაში სადაც სიტუაციიდან გამომდინარე სევ და ალბათ აჯობებს რომ პირიქით რაღაცა ყველა ხელოვანმა ადამიანმა მსმენელს მაყურებელს შესთავაზოს რაღაცა ისეთი პოზიტიური დროებით მაინც შეძლოთ რაღაცა გადავერ ცოთ როგორც არ დაიდარდო შემთხვევაში ხდება უდარდელ რა ვქნათ ეს ჩვენი პროფესიაა ჩვენი საქმეა და კი რაღაცები ხდება ცოდი მსოფლიოში და ქვეყანაშიც მაგრამ ნუ რა ვქნათ ახლა ჩვენი საქმე უნდა ვაკეთოთ რა აბა რა ეხლა მითხარით ბედობას რა შეეხება და მეკვლეობას აი ამ თემასაც შევეხოთ და შემდეგ უკვე დავაპრემიერო სიმღერა მე თვითონ აი გჯერათ თუ არა ბედობის და ცდილობთ თუ არა რომ ბედობა გაატაროთ აი ისეთ ხალხთან ვინც გიყვარს და ვინც გინაცო დაგეგმოთ. ისე არის ეგ მაგის მჯერა სხვა თუ ბედობა არის შემშველოვანი და ყოველ ბედობა დღეს ეს ვთქვათ ჩემი შვილია ჩვენი მეკვლე. რაღაც ეს ტრადიცია გიორგი შემშველოვანი როგორ არის? მე 31-დან 7-მდე ხრება შემშველოვანში. რა ხდება მაგ მეკვლე ვარ თუ ვინ მოვიდა? ანუ ვერი ხსენებ ხოლმე ამოვარდნილი ანუ ეს პერიოდი. მოდი ხა პერიოდზე ვისაუბროთ შემშველოვანში. კარგი, მაშინ მოდით სამომავლო გეგმებზე ვისაუბროთ. არის თუ არა რაღაცა გარკვეული თქვა სიახლეები? რა ჩაგვიზია რომ ეხლა აღნიშნოთ რომელიც გაწერილი გვაქვს იგივე რომელიც უნდა გავაკეთოთ 2023 წელს რა შეგვიძლია ვთქვათ რამდენიმე სიმღერის ჩაწერა მინდა და ნახოთ აბა რამდენიმე წელია უკვე ვთილობ და ვერ მივახციე მაგ ამბამდე და წელს მინდა უცხო და რა თქვი გეზარება თუ რა პრინციპში ეს წელი მაგა დაკარგული იყო რაღაცნაირად ხო ალბათ კოვიდიდან გამომდინარე გამეთახმებით ორი წელი განსაკუთრებულად ფაქტიურად დავკარგეთ რა და ეხლა უნდა ავინაზღაუროთ ესე ვთქვათ. კარგი, ეხლა ამ ერთობლივ სიმღერას რაც შეეხება, მომიყევით, აბა როგორ იქნება? ეს არის უკვე ჩვენი მეორე ერთობლივი სიმღერა, ერთი გქონდა რაღაც პროექტისთვის ჩავწერეთ, რა ერთი ალბათ 8 წლის წინ დაახლოებით, მე რა ვიმღერეთ პირველ არხზე იყო, რაღაც ახლაწლა ძალიან კარგი გამოვიდა, რა დელა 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 ნა. ეხლა არის სიმღერა ნატო გელაშვილის სიმღერა, რომელიც უკვე ამღერია, ტრიო სიმღერის, მე მგონი, ხო? ძალიან ლამაზი სიმღერა ეს გააკეთა უკვე ჩვენებური ვერსია რომელიც გააკეთა ბაკურ ბაკურაძემ და ქეთი გაბესიანმა ბენდის ნუ არაჩვეულებრივი ბიჭი ლუკა თოფურია და არ მახსოვს კიდე ნუ ძალიან კარგი ესე ვთქვათ ვარიანტი ვერსია გააკეთა ჩვენი შესრულებით და ჩაიწერა კობა მესხია სტუდიაში ჩვენთან და მოკლედ რა ვიცი მე ვფიქრობ რომ ისეთი თბილისური სიმღერა თან ორი ქუთათური რომ ღერით ეგ არის საკმაოდ ისეთი განსაკუთრებული მომენტი და ქუთათურები როგორ გააქტიურდებიან დღეს ცხოვრების განმავლობაში დღევანდელი საღამოდან ქუთათურები ვართ და მღერით ძალიან ლამაზ სიმღერას თბილისს. ქუთათურებს უნდა მოეფეროს ქუთათური არა, თუმცა ჩვენ ძალიან გვესია მოვნება. რა თქმა უნდა. ანუ საქართველოს მასშტაბით. ქუთაისი მაინც ჩვენთვის სხვა ემოცია და სხვა სიყვარულია, მაგრამ თბილისიც უკვე პრინციპში ვეღარც ვან სხვავებ მართალი გითხრათ, ეხა იმიტომ რომ ბავშვობაში რო ჩავდიოდი გული მიჩქარდებოდა. და რაღაცა უკვე იმდენი წელია 18 წლის ვიყავი რო ჩამოვედი, უკვე რაღაცა უკვე დიდი ხანი, უფრო დიდი ხანი. უკვე ხო, აი ორივე უკვე ვეღარ ვარჩევ რა. ორივე გიყვარს. ორივე მიყვარს, мама ქალაქიც და დედა ქალაქიც, რა თქმა უნდა. კარგი და ეხლა ჩვენი ეთერის მეშვეობით სანამ სიმღერას მოვისმენდეთ, მიულოცეთ სრულად საქართველოს ჩვენს ემიგრანტებს. ანტებს ასევე არ დავივიწყოთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი მთელი მსოფლიო მასშტაბით გვისმენს, ჩვენ ინტერნეტის მეშვეობით ახლა გვიყურებს, ასე რომ მიულოცეთ დამდეგი შობა ახალი წელი. მიულოცავ განსაკუთრებულად ჩვენს ემიგრანტებს, ნამდვილად, იმიტომ რომ ისინი არიან შორს, თავიანთი ოჯახებისთვის, თავიანთი შვილებისთვის, მეუღლეებისთვის და
მინდა რომ ძალიან მალე დაუბრუნდნენ ჩვენ ქვეყანას და აქ იყვნენ ძალიან კარგად და ვულოცავ ახალ წელს სრულიად საქართველოს დამდეგს ბედნიერების სიკეთის სიყვარულის და ყველაფერი კარგის წელი დაიწყოს ჩვენთვის ყველასთვის. გილოცავთ ეს წელი ყოფილიყოს ჩვენი გაბწყინდების საქართველოს გაბწყინდების პერიოდი როცა ეს ყველა ადამიანი ვინც გიყვარს ვინც გვენატრება ყველა დაბრუნებულიყო საქართველოში. სიყვარულის წელი დაიწყოს რა გიყვარდეს ერთმანეთი რა ყველაზე მთავარია. კი ბატონო. და მშვიდობა ყოფილიყოს მთელი მსოფლიო მასშტაბით. მადლობა ჩვენთან მომბრძანებისთვის, მადლობა თქვენისთვის და ბედნიერ შობა ახალ წელს გესურვებ და ბევრ საინტერესო სიმღერების პროექტებს, რომლითაც გვესტუმრებით, მესტუმრებით მე და გადაცემას რადიო დუეტი თაკომელი გიშულთან ერთად და ეს ყველაფერი არ დაიდარდოს ეთერში. მადლობა. მადლობა შეეთაკონ.